მოგესალმებით. დღეს არის 24 მარტი 2026 წელი. ჩამოვედით ფუტკარში, უნდა მივცეთ წამალი ტკიპის სარგულას საწინააღმდეგოდ. ბისანარი, ხო? დიახ, ბისანარი. როგორი შემართებითა ხარ, ქალბატონო ნინო? ხო, ჩაღად ვამზადებ და აქა მე ფუტკარი ვნახე და კმაყოფილი ვარ, ბარტყიანობა არის. ფუტკარი ძალიან აქტიურ იმაშია, მდგომარეობაში. და ეხლა არც ტკიპა ჰყავ, მაგრამ მაინც დავამუშავოთ ბისანალი. აბა ჰე. დავიწყოთ საქმე. აბა ეხლა ამოვიღოთ ვნახოთ რა ხდება ჩვენს კაშში. ხო, აი კვერცხი არის ნადიმი. ნახეთ. თაფლიც აქვს. და უჯრედებში ვნახე, ჯანსაღი ფუტკარია. არა აქვს ფრთები დაჭრილი, არა ჰყავთ ტკიპა. მაგრამ მაინც მივცეთ ბისანალი. აბა ჰე, აბა ჰო. ვმუშაობთ, როგორც ფუტკარი, ასევე ჩვენ აქტიურად. მადლობა ყურადღებისთვის დროებით.